სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არის ღმერთი. თქვენო აღმატებულებავ ბატონო პრემიერ-მინისტრო, თქვენო აღმატებულებავ ბატონო პარლამენტის თავმჯდომარეო, ყოვლად სამღვდელონო, დემთავარნო, თქვენო მაღალ ყოვლადო სამღვდელო ესობავ, პელას მთავარ ეპისკოპოსო ფილუმენ, გილოცავთ დღევანდელ დიდებულ ჩვენ საეკლესიო და საერო დღესასწაულს, სვეტი ცხოვრობას, ცხეთობას, წმინდა კვართის ხსენებას, სვეტი ცხოვრების ხსენებას, წმინდათა მოციქულთა სწორთა მეფე მირიანის და დედოფლის ხსენებას. შეგვეწიოს მათი მადლი ჩვენ და სრულიად საქართველოს. გადმოგცემთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვა კურთხევა და დალოცვა შეგვეწიოს იგი ჩვენ ყველას. დღეს ასეთ დღეს ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ დღეს ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ისტორიისთვის და ეკლესიისთვის ჩვენ ვფიქრობთ ჩვენს ერზე. პირველ ყოვლისა ჩვენს წარსულზე, ჩვენს აწყყოზე და მომავალზეც. ვფიქრობთ თუ რამ მოიყვანა აქამდე ჩვენი ერი, როგორ გადავრჩით ამდენ ქარტეხილებში. და აი მის უწმინდესობას და უნეტარესობას უყვარს წმინდა მეფსალმუნე დავითის სიტყვების მოყვანა, რომ მაუწყე მეუფალო გზა, რომელსაც ვიდოდე. ესე იგი ჩვენც ერიც და ყოველი ადამიანიც უნდა მიილტოდეს, უნდა ევედროს უფალს, რომ ღმერთმა ეს გზა აჩვენოს, თუ რომელი გზით უნდა იაროს მან. და უფალმა ამ გზაზე უნდა დააყენოს ადამიანიც და ერიც. და უფალი იესო ქრისტე ამაზე პასუხობს, თუ რა არის ეს გზა. იგი ამბობს, მოძღვრავს ჩვენ და ამბობს, რომ მე ვარ გზა, მე ვარ ჭეშმარიტება და მე ვარ ცხოვრება. და აი ჩვენი ერიც მიუხედავად მრავალი დაცემისა და შეცდომისა, აი ამ საუფლო გზით ყოველთვის დადიოდა და ღმერთიც თავისი მადლით და მრავალი სასწაულებით ჩვენ ამ გზას გვინათებდა ყოველთვის. თავის როგორც ჩირაღდნებით. ამის მრავალი დამადასტურებელი არსებობს ნიშანი. აი თუნდაც ქრისტემდე 600 წლით ადრე საქართველოში ჩამოდიან ებრაელები, დევნილები ნაბუქოდონოსორისგან და ჩამოაქვთ ჩვენთან პირველ ყოვლისა ერთი ღმერთის სარწმუნოება და ხალენი წმინისა ილია წინასწარმეტყველისა, რაც არის ძველი აღთქმისეული ერთ-ერთი ყველაზე დიდი სიწმინდე და იგი აქ არის დაფლული ამ წმინდა ტაძარში. შემდეგ იყო კვართის მობრძანება, კვართის მოვანება ჩვენს ქვეყანაში, რომელიც აქ არის ასევე დავანებული და რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი საუნჯე ქრისტიანული ეკლესიისა და სიწმინდე. აი ჩვენ ბედნიერნი ვართ, რომ მოგვეცა ჩვენ ეს მადლი და დღეს მე მინდა გაგახსენოთ თქვენ ერთი მონაკვეთი წმინდა ნინოს ცხოვრებიდან, რომელიც წერია მისი ცხოვრების ერთ-ერთ ვერსიაში. და შეიძლება ეს მრავალ თქვენთაგანს არ ახსოვდეს. როდესაც სინედრიონიდან მოუხმეს ებრაელებს სხვადასხვა ქვეყნიდან იმისთვის, რომ განესაჯათ და გაემართათ სასამართლო უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს, მცხეთიდანაც წავიდნენ ებრაელები. ელიოზ მცხეთელი, ლონგინოს კარსნელი, თქვენ ეს იცით ეს ისტორია მშვენივრად, როგორ ელიოზის დედამ როგორ დააკვალიანა, როგორ დამოძღვრა თავისი შვილი, რომ არ მიეღო მონაწილეობა ამ განზრახულებაში და ქრისტეს ჯვარცმაში, იმიტომ რომ ეს არისო მამბრძანა, რომ ეს არის ნაწინასწარმეტყველები, ის ხსნელი, რომელიც იქნება გადამრჩენი და მესია წარმართებისთვის და ყველასთვის. და მართლაც ესენი მიემგზავრებიან. და აი წმინდა ნინოს ამ ცხოვრების ამ ვარიანტში წერია, რომ ელიოზი და ლონგინოზი შეხვდებიან იესო ქრისტეს. იხილავენ მას.
და მოჰყავთ დასტურად სახარებისეული მონაკვეთი, სადაც აღნიშნულია, რომ ფილიპე მოციქულთან მიდიან ეგრეთ წოდებული ელინები, ძველ ქართულად წარმართაგანი და სთხოვენ მას, რომ მიიყვანონ იესო ქრისტესთან. და თქვენ იცით, ეს ელინები ან ელინისტები, ეს ბიბლიური ბერძნული ენით, ან ქართულად წარმართაგანი, ეს ორი კატეგორიის ხალხი იყო. ერთნი იყვნენ მართლაც წარმართები, რომლებიც აპირებდნენ იუდაიზმის მიღებას და აინტერესებდა და ამიტომაც ჩადიოდნენ იერუსალიმში და მეორენი იყვნენ ებრაელები, რომლებიც ცხოვრობდნენ წარმართულ ქვეყნებში და ჩამოდიოდნენ პასექზე დასასწრებად. და ცხოვრებაში წერია, რომ ეს შეხვედრა მათ უფალი იხილეს. შემდეგ თქვენ გახსოვთ ეს მონაკვეთი, უფალი იესო ქრისტე მათ უქადაგებს, იქ დიდი ჯგუფი ხდება უფალი იესო ქრისტეს. უფალი ამბობს, რომ დადგა ჟამი ჩემი ამაღლებისა, ჩემი ჯვარცმისა, თავის ჯვარცმაზე საუბრობს, ჩემი სული შეძრწუნებული არისო. და მამა ღმერთს მიმართავს, რომ მამაო, ადიდე სახელი შენი და ზეციდან ხმა ისმის, ვადიდე და ყვალას ვადიდო. ეს ხმა ვიღაცა ამ ხმას გაიგონებს, ვიღაცა იტყვის, რომ იყო ქუხილი და უფალი იტყვის, რომ ეს ხმა თქვენთვის იყო და არა ჩემთვისო და შემდეგ დაზენს ესეც სიტყვებს ამბობს, რომ კიდევ ცოტა ხანს ნათელი თქვენთან არის, იარეთ ვიდრე ნათელი გაქვთ, რათა არ მოგიცვათ თქვენ ბნელმა. აი ესეთი სიტყვებია. ერთ-ერთი ვერსიით იმდენად საინტერესოა და იმდენად ეს არ ეწინააღმდეგება წმინდა წერილს და ძალიან ისეთი არ არის უგულებელსაყოფი ეს მონაკვეთი. ჩვენ არ ვიცით როგორი პასუხი იყო მცხეთელი ებრაელების, მაგრამ მათ ჩამოაბრძანეს კვართი და იმავე წმინდა ნინოს ცხოვრებაში წერია, რომ ელიოზ მცხეთელი არასადათ ანაეზიარა აი ამ განზრახვას მარცხოვრის ჯვარცმისა. არამედ განზე იდგაო იგი და მისთანანი. აი ესეთი მონაკვეთია წმინდა ნინოს ცხოვრებაში. მერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ და მან ჩამოიტანა ეს დიდი სიწმინდე, ჩამოაბრძანა და მას მერე ჩვენთან არის როგორც დიდი მანათობელი ჩვენი ერისა, სიმბოლო ერთიანობის, გამთლიანების. ამას მოყვა წილხდომილობა ღვთისმშობლისადმი ჩვენი ერისა, შემდეგ ხუთი მოციქულის ქადაგება ანდრია პირველწოდებულის და სხვების, სიმონ კანანელის და ბართლომესი, თადეოზის და მატათასი ჩვენს ქვეყანაში. შემდეგ იყო წმინდა ნინოს მობრძანება და ჩვენი ერის მოქცევა, გაქრისტიანება ჩვენი ერის, მეფე მირიანის და დედოფალ ნანას მოქცევა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შემდეგ ავტოკეფალიის მონიჭება, წმინდა მეფე ვახტანგ გორგასლის მოღვაწეობა, რომელიც აქ განისვენებს. და ეს ერთგვარი ნიშნებია ესეთი ჩვენი გამორჩეულობისა, ღვთის წინაშე, საზეპუროობისა და მათ შორის სვეტი ცხოველი არის ერთ-ერთი უდიდესი, რომელზეც მისმა უწმინდესობამ შესანიშნავად ბრძანა ესეთი შედარება, რომ ეს არის ესეთი მძლავრი კელაპტარი, დიდი და მძლავრი კელაპტარი, რომელიც დაანთეს წმინდა მოციქულთა სწორმა ნინომ, მეფე მირიანმა და დედოფალმა ნანამ. მერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ. აი ამ ძალამ ეს იმიტომ მიმოვიხილეთ და გავიხსენეთ ეს ყველაფერი, რომ კიდევ ერთხელ ვიფიქროთ თუ რამ გადაგვარჩინა. გადაგვარჩინა ჩვენმა სარწმუნოებამ. ჩვენი ერი ყოველთვის ამას ინახავდა, ამისთვის იბრძოდა და სიცოცხლეს წირავდა. და იმედი გვაქვს, რომ დღესაც ესე გაგრძელდება. და დღეს ჩვენს ეპოქაში აი ერთ-ერთი ესეთი გამოვლინება ღვთის განსაკუთრებული სიყვარულისა და შეწევნისა, იმისთვის რომ ჩვენ კვლავაც ამ გზით ვიაროთ, არის მოვლინება ისეთი ადამიანისა და წინამძღოლისა, როგორც გახლავთ მისი უწმინდესობა და უნეტარესობა კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე, რომელმაც თითქმის განადგურებაში მყოფი ეკლესია ააღორძინა და აღაშინა. და ეს ამშვენებლობა გრძელდება და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამიერიდანაც ვერც ერთი ხილული და უხილავი მტერი ვერ შეძლებს საქართველოს დამარცხებას და განადგურებას. მერთმა გაგახაროთ, მერთმა დაალოცოს სრულიად საქართველო, ყოველი ჩვენთაგანი, ჩვენი უცხოეთში მყოფნი ქართველები. დღეს არის კვართი, როგორც ერთიანობის სიმბოლო, ერთობის
და განუყოფლობის სიმბოლო და ჩვენ რა თქმა უნდა ვფიქრობთ აფხაზეთზეც და სამაჩაბლოზეც იქ მკვიდრ ჩვენს ძმებზე და დებზე და ვლოცულობ და იმედი გვაქვს რომ დადგება დრო და დღე როდესაც ჩვენ ერთიანად ერთი და პირითა და ერთი და გულითა როგორც ერთი ოჯახი ვადიდებთ ჩვენს უფალს და ღმერთს იესო ქრისტეს